ცხადია რომ ზურაბიშვილის ინტერესია როგორც ჩანს მოусმინოს ყველას ასე ვთქვათ გაიგოს მათი მოსაზრებების შესახებ და არის საკითხები აი ღიად რჩება რა შეიძლება იყოს მოლაპარაკების საგანი გასაგებია რომ თქვენს იქნებით ამ შეხვედრის ერთ-ერთი ფიგურანტი თქვენს გექნებათ შესაძლებლობა რომ ისაუბროთ საქართველოს პრეზიდენტთან და როგორია თქვენი განწყობა აი რას საკითხებს მიიტანთ თქვენ საქართველოს პრეზიდენტთან განსახილველად ის უსმენს ყველას ასეთია წინასწარი ვარაუდი მოგესალმებით კიდევ ერთხელ მადლობა ამ ჩართვისთვის არ ვიცი მე რამდენად ვიქნებით რომ ამ კონსტატაციას დაკავშირებით მე არავინ შემომხმიანებია ერთადერთი როდესაც შემომხმიანი იყო ეს რაღაც ნაძვისხის მიღება როცა იყო და იმ მიღებაზე მე არ მისულ ვარ მე ზოგადად ძალიან სკეპტიკურად ვარ განწყობილი ამ პროცესის მიმართ მათ შორის ეს პოზიცია არაერთხელ საჯაროთაც დავაფიქსირე რთულად წარმომიდგენია რომ ამ პროცესიდან რამე გამომიდეს და პრაქტიკულად გონია რომ ამის შანსი არის ნული მათ შორის იმის გათვალისწინებით რომ ვერ ვხედავ რა შეიძლება იყოს შეთანხმების საგანი ამ მოცემულობაში, როდესაც სულ რაღაც რამდენიმე თვე არის გასული, როდესაც მოხდა შეთანხმება, ამ შემთხვევაში 19 აპრილის შეთანხმებას გულისხმობ, სადაც გაწერილი იყო დეტალურად რამდენიმე საკითხი, რომელიც როგორც საქართველოს ოპოზიციური პარტიების მხრიდან, ისე სამოქალაქო სექტორის მხრიდან, ისე ჩვენი დასავლელი პარტნიორების მხრიდან ჩაითვალა, რომ იყო ყველაზე პრინციპული საკითხები ამ ქვეყნის ეს იყო სისტემას ცვლილებები საარჩევნო სისტემასთან მიმართებაში და ეს იყო ცვლილებები მართლმსაჯულების სისტემაში, რომელიც უნდა განხორციელებულიყო. ჩვენ ამის შემდეგ მივიღეთ მოცემულობა, როცა ქართულმა ოცნებამ არაუბრალოდ თქვა, რომ ამ შეთანხმებიდან გადის არამედ იქ მოცემული საკითხებთან მიმართებაში ისეთი ნაბიჯები გადადგა, რომელთა უკან შეტრიალებას გასაგებია ბატონ ზურა, ანუ თქვენი პესიმიზმის მესმის. თქვენი პესიმიზმის მთავარი საფუძველი სწორედ ოცნების განწყობებს ეფუძნება იმ ცუდ გამოცდილებას, რომელიც ყოფილა ამ ბოლო წლების განმავლობაში, ანუ გადაგდების საკითხს გულისხმობ, რაც ასე აქტუალურია ქართულ პოლიტიკაში? არა მხოლოდ, ცხადია ეგეც არის, რომ ერთი არის, რომ რაღაცაზე შეთანხმდები და გაგდებენ და ეს გადაგდება არაერთხელ მოხდა. მათ შორის ეს გადაგდება მოხდა არაუბაოდ ამ შემთხვევაში ჩვენი და თუნდაც საზოგადოების იმ ნაწილის, რომელიც ოპოზიციად არის განწყობილი, არამედ ჩვენი დასავლელი პარტნიორების, რომლებიც რაღაცნაირად გარანტორები გამოდიოდნენ ამ შეთანხმების, მაგრამ მაგაზე უფრო მნიშვნელოვანი არის ის ზოგადი დამოკიდებულება პროცესისადმი ქართული ოცნების მხრიდან. ანუ ჩვენ არ გვაქვს ამ წუთში მოცემულობა, როდესაც მოლაპარაკები შეიძლება წარიმართოს სხვადასხვა პარტიებს შორის, რომელსაც შეიძლება ქონდეთ განსხვავებული ხედვები რაღაც საკითხებთან მიმართებაში და ეძებდნენ საერთო შეხების წერტილებს. ბატონ ზურა, მაშინ აი რითი ახსნით თქვენ ამ ხელისუფლების განწყობებს, ანუ გულისხმობ იმ კომენტარებს მათი ნაწილის მხრიდან, რომელიც ჩვენ გვესმით, ხო იგივე კობახიძეს გასაგებია მისი რიტორიკა, მაგრამ ის მივიდა სასახლეში, იცოდა ის საკითხები, დაფიქსირდა ამ ტიპის ასე ვთქვათ შეხვედრაზე, იყო გარკვეული კომუნიკაცია და ყოველ შემთხვევაში პირველი განცხადება სხვა შორის კობახიძეს ეკუთვნის, რომელიც საუბრობდა თეორიის შესაძლებლობაზე ამ ალბათობის, რომ განხილული იყო სწორედ ეს შერიგების საკითხი, თუმცა იქ გარკვეულ წინაპირობებზე იყო საუბარი. ხომ არ ფიქრობთ, რომ შეიძლება განსხვავებული მოცემულობა იყოს ახლა შექმნილი კრიზისის თვალსაზრისით, ისეთი წნეხი ხორციელდებოდეს იგივე ზურაბიშვილზე დასავლეთის მხრიდან, რომელიც იძულებულია, რომ ეს მხარეები დასვას ერთმაგიდასთან, ყოველ შემთხვევაში შექმნას ეს მოცემულობა მათი ერთმანეთთან ლაპარაკის. არა, ზურაბიშვილზე წნეხი რატო უნდა იყოს დასავლეთის მხრიდან? ზურაბიშვილმა რაღაცებს ეუბნებოდა, მაგრამ თუ ვინმეს დასავლეთში მართლა უნდა რომ გარკვეული რესურსები ჩადოს იმაში, რომ აქ რაღაცა ტიპის პროცესი წავიდეს შეთანხმებისკენ, მაშინ წნეხი საჭირო არის ივანიშვილსა და ზურაბიშვილს. არა, თქვენ არ გენიშნათ, რომ ზურაბიშვილი უცხო ენაზე საუბრობდა ამ თემებთან დაკავშირებით. მან პირველად ილაპარაკა ბაიდენის სამიზნეზე და სხვათა შორის შემდეგ განმარტებები, ვიდრე ის ქართული საზოგადოების წინაშე გამოვიდა და ფრანს 24-თან ინტერვიუში გააკეთა. ანუ მისი ეს საუბრები იგივე ინკლუზიურ პროცესზე და შერიგებაზე თავდაპირველად შედგა სწორედ უცხო ენაზე. ესეც ალბათ რაღაც დეტალია, ფიქრობ საინტერესო. ეგ როლი აქვს მას მინიჭებული ივანიშვილის მხრიდან, რომ დასავლეთისთვის ეგეთი რაღაცეები ილაპარაკოს, მაგრამ ზურაბიშვილს არ აქვს. კარგი კი არ არის ეს, მაგრამ ეს არის მოცემულობა, რომ არ აქვს შესაბამისი პოლიტიკური წონა, რომ ესეთი ტიპის პროცესში მიიღოს კონდეს რაიმე გავლენა. ანუ
მე არ მეშინავ თქვათ და ჩინარსი არ მესვით რას ნიშნავს ეს შეიძლება. ზურაბიშვილს არ აქვს გავლენა ბატონ ზურა. მას შეუძლია შეიწყალოს სააკაშვილი და გარკვეულწილად კი არა და მნიშვნელოვანწილად განმუხტოს ეს ვითარება. მას ძალიან სერიოზული ბერკეტი აქვს ამ წუთას ხელში შეიძლება პარლამენტზე არ ქონდეს გავლენა ან კობახიძეზე, მაგრამ ეს აქ საკითხი რომელიც დგას მნიშვნელოვანი, სწორედ მას შეუძლია ამის გადაწყვეტა. ხო, არაფერს არ შეცვლის, იმიტომ რომ ახალ ბრალს წაუყენებენ და სააკაშვილს მაინც დააპატიმრებენ ან არ გამოუშვებენ ციხიდან, რადგან ესეთი გადაწყვეტილება აქვს მიღებული, ამიტომ არც მაგის მიჯერა რომ მაგისი ბერკეტი გააჩნია, რეალური ბერკეტი, მაგრამ არც იმიჯერო საერთოდ მაგნაბიჯის გადამდგმელი არის ზურაბიშვილი. ზურაბიშვილი ისი გამკეთებელიც არის ეგრო დახატოს სურათი, თითქოს რაღაცა პროცესი მიმდინარეობს, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, თუ რამეზე შეთანხმება იყო შესაძლებელი იყო იმ შემთხვევაში, როდესაც ამ შეთანხმების უკან იდგა ორი მართლა მნიშვნელოვანი ძალა, ევროკავშირი და ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტი. მაშინ ვერ მოხდა შეთანხმება, იმიტომ რომ ქართულმა ოცნებამ ფეხებზე დაიკიდა ერთის და მეორეც, წავიდა მათ წინააღმდეგ და დღემდე, ეხლა სულ რაღაც 2 დღის წინ ასევე ვნახეთ ამერიკის საელჩოს განცხადება, სადაც საუბარი იყო იმაზე, რომ ისინი ცვლიან საარჩევნო კომისიების დაკომპლექტების წესს და მიდიან ისევ წინააღმდეგობაში მოდიან იმ შეთანხმებასთან, ამაზე გააკეთეს საჯარო განცხადება ამერიკის საელჩომ და ამაზე პასუხი გაცა ისევ კობახიძემ, რომ ისინი რაღაცა არ ვიცი, არასწორად უყურებენ სიტუაციას და შემდეგ. ამას უყურებთ რეგულარულად, ანუ ზურაბიშვილი რაწონის მატარებელია, რომ ზურაბიშვილმა შეძლოს ესეთი პროცესის დაძლევა და ვიღაცების რაღაცაზე შეთანხმება. ეს ერთი და მეორე იგივეს დაუბრუნდები, ანუ შერიგება რაზე ხდება რა, ვინმესთან, მე არა ვარ არავისთან აჩხუბარი. მე მაინტერესებს რომ სამართლო იყოს დამოუკიდებელი. ქართულმა ოცნებამ ბელეთოების განმავლობაში 19 აპრილის შეთანხმების საწინააღმდეგოდ ჩააბეტონა კლანის წევრები, როგორც ინსტიტუციის უმაღლეს საბჭოში, ისე უზენაეს სასამართლოში. ამის რევერსს, ამის უკან მოტრიალებას ჭირდება საკონსტიტუციო ცვლილებები. სად არიან ისინი ამაზე წავიდნენ, ანუ თქვენ გჯერათ, რომ ივანიშვილი სასამართლოს, იმიტომ რომ ზურაბიშვილი ჩაერია. მე ამისი არ მჯერა უბრალოდ. მესმის თქვენი სკეპტიციზმის დარწმუნებული ვარ, რომ ბევრი ისეთი ადამიანი გვიყურებს, ვინც ასევე სკეპტიკურად არის ამ პროცესის მიმართ განწყობილი, მაგრამ აი მაშინ რა უნდა მოხდეს? აი რა გზით უნდა წავიდეს პოლიტიკური სპექტრი? თქვენ არ ფიქრობთ, რომ ნებისმიერი შანსის გამოყენებას უნდა შეეცადოს იგივე ოპოზიცია, რომელსაც ჰქონდა ამბიციური გეგმები, ასე ფიქრობს საზოგადოების ნაწილი, მაგრამ ეს ბოლომდე ვერ მივიდა, ხომ? ეს საკითხი არ ვიცი ბოლოვისთვის რა არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში თლად რაღაც ძალიან ძლიერად ამ პროცესში ახლა ოპოზიცია არ გამოიყურება, ხო? ასევე მნიშვნელოვანი საკითხია სააკაშვილის საპატიმროში ყოფნა, რომელზეც ნაციონალური მოძრაობა ყველაზე დიდი ოპოზიციური პარტია მუდმივად საუბრობს, რომ ისინი არ შეეგუებიან ამ პროცესს და იქნება საპროტესტო ტალღა და ასე შემდეგ. აი თქვენ როგორ ხედავთ ამ პროცესის განვითარებას? რა უნდა მოხდეს ან რა ძალა აქვს ახლა ოპოზიციურ სპექტრს? მე გეტყვით ჩემი აზრით ეს სცენარი როგორ განვითარდება. შეიქმნება რაღაცა ილუზია, რომ თითქოს მიმდინარეობს რაღაცა ტიპის მოლაპარაკებები, თითქოს აქედან შეიძლება რაღაცა გამოდნეს და რაღაცა არ ვიცი შერიგება თუ შეთანხმება რაღაცაზე მოხდეს. ამ პროცესში დიდი ეჭვი მაქვს, რომ გამეორდება იგივე რაც წინა მოლაპარაკების პროცესებში ხდებოდა. ივანიშვილი კიდევ აიყვანს მძევლად ვიღაცებს, მათ შორის დააპატიმრებს ვიღაცებს. მე ამ პროცესში ჩაერთვება ერთ-ერთ საკითხად პოლიტიკური დევნილების გათავისუფლება. საბოლოო ჯამში ეს პროცესი მივა არაფრამდე და ჩაიშლება. და ხო, სამაგიეროდ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში მთელი პოლიტიკური სპექტრის და მთელი მედიის ყურადღება იქნება ამ პროცესისადმი გადატანილი, მათ შორის ამასობაში გავადრო და მნიშვნელოვანი საკითხის ვადამდელი არჩევნები გადაწეული იქნება სულ სხვა პლანზე. ეს არის მიზანი, რომ სინამდვილეში ვადამდელზე არ იყოს თქვათ აქცენტი ამ პერიოდის განმავლობაში? რა თქმა უნდა. მათ შორის ეგეც კი და მანამ სანამ მოლაპარაკების პროცესია ცხადია რაღაცა სიმწავე ოპოზიციის აქტიურობის იქნება ბევრად უფრო ნაკლები. პროტესტის თვალსაზრისით გულისხმობ, იმიტომ რომ გადატანილი იქნება ყურადღება რაღაცა მოლაპარაკებებზე. ამ მოლაპარაკების პროცესში ქართული ოცნება გადადგამს ისეთ ნაბიჯებს, რომელიც ამ მოლაპარაკებებს ჩაშლის. მაგალითად, არ ვიცი, დაიჭერს ხაზარაძეს თუნდაც, რაც მოლაპარაკების პროცესს გახდის შეუძლებელი. ოღონდ მე თუ ეტყვის იმათ, რომ რაღაცა პოლიტიკური დევნილები არიან გასათავისუფლებელი, ისინი იტყვიან, რომ ჩვენ რაშუაში ვართ, კაცო, ჩვენ ვერ ჩავერევით სასამართლო ხელისუფლების საქმეში, ეს იმათი გადასაწყვეტია, ამის გამო მართლმსაჯულება ვერ გაჩერდებათ, რაღაცა გამოვლენ და იტყვიან, რომ ამათ სინამდვილეში რაღაცა ის კი არ უნდათ, რომ რაღაცა შევთანხმდეთ რაღაცეებზე, არამედ უნდათ რაღაცა, არ ვიცი, ვიღაცების ციხიდან გამოყვანა. რაც ნანახი გვაქვს მილიონჯერ, ისევ იგივე რაღაცა შევიდა. მე გეთანხმებით იმ ნაწილში, რომ ოპოზიცია შეიძლება არ გამოიყურებოდეს ახლა ძლიერად.
ხო და საქმე არის ეს, სინამდვილეში რაც არის გასაკეთებელი არის ის, რომ ოპოზიცია მე მაგითი ვარ დაკავებული და ჩემი მეგობრები მაგითი ვარ დაკავებული, რომ ჩვენ გავძლიოთ და კონდეთ უფრო ძალა დიდ დღეს გვაქვს. დიახ, აი ნაციონალური მოძრაობა, რომლის არა iluzorul პროცესებში მონაწილეობა. მესმის, ნაციონალური მოძრაობა, რომლის ლიდერიც ქვეყნის მესამე პრეზიდენტი არის ციხეში. აი ასე ვთქვათ შეფასებას აძლევენ ამ პროცესს, იგივე მარგველაშვილის დღევანდელი განაცხადი სააკაშვილის გამოხმაურებაც ამაზე მიუთითებს, რომ კარგია რომ ყინული დაიძრა. ანუ თავად ამ პარტიას, რომლის ლიდერიც არის ციხეში, აქვს ასეთი განცდა, ყოველ შემთხვევაში მათ არაერთ წარმომადგენელს, რომ ეს არის ყინულის დაძვრის პროცესი. აი ხომ არ ფიქრობთ, რომ ეხლა ისეთი ვითარება არის ქვეყანაში, რომ ოპოზიციამ კიდევ ერთხელ უნდა აიძულოს ხელისუფლება, რომ აი ხელი მოუწეროს რაღაც ქვეყნის დემოკრატიული განვითარების შანსების გამოყენებაზე. აი რამდენი შანსიც მიეცემა ოპოზიციას, რომ რაღაც წინ გადადგას ნაბიჯი და ქვეყანა წინ წავიდეს, განვითარდეს, იქნებ ამჯერად მაინც შედგეს ეს პროცესი, ყოველ შემთხვევაში ან რაღაც გარკვეული სიკეთე გამოდნეს ამ ყველაფრიდან. ამას გეუბნებით, ანუ მაშინ ძალიან ცხადი და მკაფიო ალტერნატიული გეგმა უნდა იყოს, თუ არა ეს ის. ანუ ხომ არ ფიქრობთ, რომ ნაციონალურ მოძრაობაც კი განსხვავებულ აზრზეა. ისინი ცდილობენ, რომ რაღაც თქვა სარგებლობა ნახონ ამ პროცესიდან. არ ვიცი, მე წარმატებას ვუსურვებ ყველას, ვინც ამ პროცესში იქნება ჩართული, უბრალოდ მე არ მჯერა, რომ რამე ყინული დაიძრა, არაფერი მსგავსი არ ხდება, არანაირი რაღაც ახალი შანსის გაჩენას მე ვერ ხედავ, გარდა იმისა, რომ რასაც ვუყურებ ისეთი პოლიტიკოსების, ცალკეული პოლიტიკური ძალებისთვის, რომლების უკანაც არანაირი ელექტორალური წონა და ძალა არ დგას, იმათი გაცოცხლების შანსი დავინახე, უბრალოდ იმათმა დაინახეს გაცოცხლების შანსი, რომ ეხლა ვითომ რაღაცა ქვეყნის მნიშვნელოვან მოლაპარაკების პროცესში ჩაერთენ და რაღაცა პრეზიდენტთან მოლაპარაკებში არიან ისეთი ადამიანები და ისეთი პოლიტიკური ძალები, რომელთაც უკანაც სინამდვილეში არანაირი პოლიტიკური ძალა არ დგას, არანაირი ელექტორალური ძალა არ დგას. მათი გაცოცხლების შანსი ჩანს ჯერჯერობით მეტი არაფერი. ოღონდ ესეც არის პირობითი გაცოცხლების შანსი, იმიტომ რომ შანსი მიეცემათ, რომ მედიაში გამოჩნდნენ, რადგან რაღაცა წონა ეძლებათ, რომ დადიან პრეზიდენტთან და რაღაცაზე ლაპარაკობენ. ამის იქით მე ჯერჯერობით ვერაფერ კონკრეტულს ვერ ხედავ და კიდე გავიმეორებ. მე არ მესმის რაზე უნდა იყოს შერიგება, ანუ შეთანხმება შევა მოხდეს მართლა პრინციპულ საკითხებზე. და ყველა არის შეთანხმებული, ყველა, ვისაც ამ ქვეყნის ბედი აინტერესებს, ყველა არის შეთანხმებული იმაზე, რომ თავარი არის მართლმსაჯულების სისტემის რეფორმა. და ბოლოში რაც მოხდა ბოლო თვეების განმავლობაში, მოხდა ის, რომ ქართულმა ოცნებამ მართლმსაჯულების სისტემა ჩაიდო ბოლომდე ჯიბეში. ამიტომ ან ეხლა ჩვენ უნდა დავიჯეროთ, რომ ივანიშვილი აპირებს და მზად არის ქვეყნის საკეთილდღეოდ უარი თქვას ძალაუფლების ამ ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან წერტილზე, სასამართლოზე და გაათავისუფლოს ის და მზად არის წავიდეს ასეთი ტიპის რეფორმებზე, რაზეც უარი თქვეს და ამის საპირისპირო რაღაცები გააკეთეს, მათ შორის კიდევ ისეთი რაღაცები გააკეთეს, რასაც საკონსტიტუციო ცვლილებები ჭირდება, რომ უკან მოატრიალო, ან ეს არ უნდა დავიჯეროთ. მე განვეკუთვნები იმ ადამიანებს, რომელსაც არ ჯერა, რომ ივანიშვილი ძალაუფლების რომელიმე წერტილს დათმობს საერთოდ. ან მათ შორის მithumetas დათმობს სასამართლოს, რომელიც ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი წერტილია. ამის უბრალოდ თქვენ არ გჯერათ რომ დათმობს, მაგრამ როგორ უნდა დაათმობინოთ ზურა? მაშინ აი როგორ ხო მესმის, მაგრამ ანუ რას ვამბობ იცით რომ აი როგორ უნდა დავათმობინოთ, რომ აი ამ ნაწილში თქვენ ამბობთ ხომ გითხარით, მაგრამ ხომ არ ფიქრობთ რომ უფრო მკაფიო გზავნილები არის საჭირო ადამიანებისთვის, რომლებიც სკეპტიკურად არიან ასევე განწყობილები, მაგრამ აი ვერც იქით ხედავენ გზას, ვერც აქეთ, ანუ რაღაც არის საზოგადოების დიდი ნაწილი, რომელიც უბრალოდ დაბნეულია ამ წუთას შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე. აფხაზეთი რუსეთს რომ აფხაზეთი დავათმობინოთ, ამის არსებობს ორი რამე. არსებობს ერთი ჟენევის მოლაპარაკებები, სადაც ჩვენთან ერთად ზიან ამერიკელი და ევროპელები და მათი მხარდაჭერით შეიძლება რაღაცას მივაღწიოთ, მაგრამ ჯერჯერობით ვერაფერს ვერ მივაღწიეთ და მეორე არის, რომ ჩვენ გავძლიერდეთ პირველ რიგში ეკონომიკურად, რომ შევძლოთ აფხაზეთის ოკუპირებული ტერიტორიების დაბრუნება. ანუ იმიტომ რომ რუსეთთან ერთადერთი რაინაც მათესმით ეს არის ძალა. ზუსტად იგივენერად უნდა შეხედოთ ქართულ ოცნებას და ივანიშვილს. ერთადერთი რაც შეიძლება გააკეთო არის, რომ გაძლიერდე მეტი ძალა გქონდეს, იმიტომ რომ ძალა არის ერთადერთი, რასაც ისინი პატივს სცემენ. რომ შემდეგ უკან დაახევინო და წაართვა ყველა ის ძალაუფლების წერტილები, რომელიც მათ ხელში არის და გაათავისუფლო მათ შორის სასამართლო, გაათავისუფლო პროკურატურა და ასე შემდეგ პოლიტიკური წნეხისგან. ეს არის საბოლოო ჯამში გზა. ჩვენ, ანუ გასაგებია თუ მეკითხება ხო კონკრეტულად ხლა არ არის გასაკეთებელი, ზეგრა არის გასაკეთებელი, გასაკეთებელი არის, რომ ჩვენ უნდა გავძლიერდეთ. მე ვარ ფოკუსირებული ამაზე, რომ მე გიჩი მეტი თავისუფლება ეს პოლიტიკური გუნდი გაძლიერდეს რაც შეიძლება მეტად, რომ შევძლოთ ძალის უფრო მეტად დემონსტრირება და წართმევა იმის, რასაც არ გვაძლევენ, იმიტომ არ გიჩვენა, რომ ისინი რაღაცა კეთილი მიზნებიდან გამომდინარე რამეს დათმობენ.
არ დაუთმიათ, არ აპირებენ, სხვა ბუნების ხალხი არიან, სხვა ინტერესებით მოძრაობენ, მათ ერთადერთი ინტერესი არის ის, რომ რაც შეიძლება დიდხანს დარჩენ ხელისუფლებაში, რაც შეიძლება დიდხანს გააგრძელონ ჭამა და ძალაუფლებით ტკბობა. ეგეთი ხალხი არიან. მათთან ეხა 4ჯერ გადაგდების შემდეგ რაღაცა ისე მოლაპარაკების მაგიდაზე დასხდომა, როცა შენ ჯერ მოძლიერებული არ ახარ და ისე იგივე ძალაგად, რაც მანამდე ქონდა, როცა მოგატყუა, გადაგაგდო და ვერაფერი ვერ უქენი და ესეც რა თქმა უნდა, ჯერჯერობით ვერაფერი ვერ ვუქენი, ისე იგივე წყალში შესვლას მე უბრალოდ შინაარს ვერ ხედავ, მაგრამ არსებობენ ადამიანები, პოლიტიკოსები, პოლიტიკური გუნდები თუ ჯგუფები, რომლებიც ფიქრობენ, რომ აქედან შეიძლება რაღაცა გამოდნეს. ამიტომ რა ვიცი, მე კი არ ვაკრიტიკებ, არავის არაფერს არ ვერჩი, წარმატებას ვუსურვებ, თუ რამე კარგს გააკეთებენ და მიაღწევენ რამე კარგ შეთანხმებას, რომელიც მართლა ქვეყანას გამოადგება, მხოლოდ და მხოლოდ გამიხარდება. უბრალოდ მე არ მჯერა ამ პროცესის გამოდენა იქიდან, რომ მესმის მეორე მხარის ბუნება რა არის. ეს არის და ეს მეტი არაფერი. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ზურა ჯაფარიძეს უსმენდით პირდაპირ ეთერში, გირჩი მეტი თავისუფლების ლიდერი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.